მიშენე. ეხა თუ ბუნდოვანია შორს რო არის. შიდის მჭიდრო, მაგრამ აქ. ეს 123. ჩაივით მოიგონოთ პრობლემა არ არის. მინდა ჩახვიდი, აი და ეს ეხლა მაგასა შეგიძლია მოიგოთ. როდესაც გაასრულებ მე არ ვიტყვები. ამიტომ ჩვენ სამშობლოზე და იმიტომ არიან გმირთა მემორიალზე გადავიწყდეთ და ყოველთვის იქნებით მოწოდების სიმაღლე. ძალიან მომიწონა ვაზიანი სამხედრო ბაზა. პირველად ვარ სამხედრო ბაზაზე, პირველად ვარ ესეთ კომუნიკაციაში სამხედროებთან. ძალიან მოეწონა აქ ყველაფერი, განსაკუთრებით სპორტული დარბაზი, სტადიონები. ყველაფერი ძალიან კარგია, სამხედრო ულუფას მივირთვით, რაც ძალიან მომეწონა. ჩემთვის პირადად დიდი პატივი იყო, რომ აქ მოვედი, იმიტომ რომ ყოველთვის მაინტერესებდა, პატარაობიდან მინდოდა, რომ ჯარში წავსულიყავი, ასე ვთქვათ და რატომღაც ძალიან გამიხარდა, რომ აქ მოვედი. გავიცანი სხვადასხვა სამხედრო პირებს. ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო, იმიტომ რომ მოგვიყვეს თავიანთი ამბების შესახებ, გავიცანით მათ გრაფიკს, ასევე ვნახეთ ის დარბაზი, სადაც ისინი ვარჯიშობენ, შემდეგ ვნახეთ მათი იარაღები, ტანკები და როგორც სახალისო იყო, ასევე საგანმანათლებლოდ ძალიან საინტერესო იყო. ასეთი აქტივობები ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ერთია რას ვასწავლით თეორიაში და მეორე რას ხედავენ ბავშვები უშუალოდ პრაქტიკაში. ძალიან კარგი გამოცდილებაა და მოხარული ვარ, რომ ასეთი თანამშრომლობის შესაძლებლობა მოგვეცა და ჩვენმა ბავშვებმა შეძლეს აქ ვიზიტი, აქ მოსვლა და ასე ახლოს გაიცნეს ჩვენი სამხედროები. ძალიან დიდი დადებითი ემოციით შეხვდა მოსწავლეებიც, იმასთან დაკავშირებით, რომ ვაჩვენეთ მეხუთე საარტილერიო ბრიგადაში არსებული სტრუქტურა, ნაგებობები, ასევე დარბაზი, სამედიცინო პუნქტი, ასევე ჩვენი ჯარისკაცების საცხოვრებელი ადგილი, სადაც ძალიან ემოციები და ძალიან დიდი პოზიტივი გამოხატეს ბავშვებმა.